adamlarıyla beraber böyle bir organizasyonla alakalı. Ქართულმცოდ და კავშირის მიერ ორგანიზებული ვახშამი, რომელიც მოხდა უცხოური ორგანიზაციების სპონსორობითაც, უცხოურის შილდურის მოთ, აი თურქეთში ქალაქი ნეგოში მცხოვრები ძველი ქართველები, მათ შორის ერთ-ერთი იყო ქართველი ნეგოლის მერი და ქართულმცოდ და კავშირის ორგანიზებითა და ნეგოლის ქართული სათვისტომოს ფინანსური მხარდაჭერით მოხდა ამ ახშმის ორგანიზება, რომელიც არის მარხვის გახსნის, ანუ იფთანის ვახშმის, მე უწოდებ მარხვის გახსნის ამ იფთანის ვახშმის. გონიწვია ჩემმა მუსლიმმა მეგობრებმა, ცხადია სიამოვნებით დავთანხმდი, იმიტომ რომ მარხვა და რამადანის თვე მუსლიმურ სამყაროში ძალიან მნიშვნელოვანი თვეა, როგორც ყურანშია ნათქვამი, ეს 1000 თვეზე უკეთესია და შესაბამისად თქვენი ვალია მივულოცოთ მუსლიმებს ამ დიდი დღესასწაულის დადგომა.